მის მიცემა ფარულია. არავის აქვს უფლება გააკონტროლოს ამომრჩევლის მიერ გაკეთებული თავისუფალი არჩევანი. კაბინაში ფოტო-ვიდეო გადაღება აკრძალულია. აი ვეკითხები ხოლმე ხალხს, თუ არსებობს ერთი ადამიანი მაინც ამ სოფელში, ვინც დასაქმდა, ვინც სოციალური პირობების გაუმჯობესდა, ვისაც გადასახადის დაწევა მან გაიაფება კარიბის რამე შეღავათების ან დაზღვევით მაყოფილი იყო, რასაც ესე ადამიანი ვერ გაქვს. ეხლა დავდივარ სპეციალურად ჩემო ხელსაც ვხები, არა მაქვს ხელსაწყელი ეგ არის. ერთი კორუფციული საქმე ვერ დადეს ვერც ჩვენ ლიდერზე ამდენი ხანი, რომ ვიღაცას ხალხის ფული მოიპაროს და სახლში წაიღოს. ეს არის ასავალ-დასავალის ნამართი ქვეყანა. აი ეს არის შედეგი. არა, თან ისეთი სიტუაცია ხა წარმოიდგინეთ. სულ ეს კაცი, რომელიც არის მილიარდერი, დადის საზღვარგარეთ და ლაპარაკობს, რომ თქვენი ეკონომიკური მაჩვენებლები, ანუ ქვეყანაზე ლაპარაკობ, არ არის სწორი, უარგისია. მერე იქ სხვა ბიზნესმენი რო უყურებს, თვითონ ეს რო არდებს საქართველოში ფულს, სხვას რო მოუწოდებ რომ ჩადე ფულიო, როგორ ჩადებს გამარჯვებოდა. ამანა იყო. ხო ამ კაცმა. ეხლა რო ლაპარაკობს, მივდივარო სად მოდის? მამა ჩემთან მიდის. მარჩუვარდე. არ შეიძლება ამით თამაში, იმიტომ რომ ეს კაცი არის რაღაცების გარანტი, ხო? ეს ხალხი, ეს კაცი აირჩია ხალხმა და ბიზნესიც მოელის რომ სტაბილური გარემო იქნება, რომ ფული ჩადოს. ამას მიცეს ხმა, ხო? ეხლა ზურავი ნუ დამაჯერებს, რომ თქვენ მაჟორიტარს ეხლა პიროვნულად თვითონ აქ ხმა მიცა ან ნებისმიერ ადამიანს, რაც მაჟორიტარებმა არჩევნები მოიგეს. ყველამ ხალხმა მოხაზა ბიძინა ივანიშვილი, რატო უნდა ამას ლაპარაკო? ხო და სად არიან დაგველაპარაკონ, რო ეძახოდნენ, რომ ჩამოვიდენო და ხალხს რო არიგებდნენ, რომ აბა ეს კითხე და ეს კითხა. მოვიდნენ და დაველაპარაკები თუ რამე პრეტენზია აქვს. 9 წელიო რო აკერია პირს და იმას არის დასავალ-დასავალივე 9 წელი რო გაიძახიან. მე ვიცი რომ ეხლა აქ დღეს საყვარელიძე მოდისო ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული ლიდერი. მე დიდი სურვილი მქონდა შევსწრებოდი მის შეხვედრას. აქედან რო წავალ, მე სხვა სოფელში მაქვს შეხვედრა. თუ გავიგებ რომ აქ მოდის, მე ალბათ მოვტრიალდები და მასთან პირადად მექნება გასაუბრება და მოდი ხალხმა გასაჯოს. მექნება შეკითხვა. ხალხმა გასაჯოს, აი ამ მატყუარებ კიდე რო დადიან უსირცხვილოდ და შუბლის ძარღვი აქვს გაწყვეტილი, არ როგორ დადიან, ხალხში როგორ აჩნდებიან, მე ძალიან მიყვირს. მიყურე როგორ იცავენ და ეგ ერთი მეორე. ნაციონალური მოძრაობა საყვარელიძე. კითხვები დავუსვით თუ შეიძლება რომ მთელი ცხოვრება გვატყუო. რომელი საყვარელი? ისთვის ახარ მოსული ერთი აგვიხსენე. გამოსწორდება, თუ გინდა იყო იმის ფინეთის და დანიის დონეზე, ამას ჭირდება 20-25 წელი, მაგრამ უნდა განვითარება იყოს სწორი. ეს განვითარება მოისმენს. მე და შოთა კასპში დავდივართ და საღამოს ხვდებით. რა.